Здарва Агвистос Овлад Цминда Ღვთისმშობლის მიძინების დღე მარიამობა აღინიშნება. Საქართველოს შრომის კოდექსის მეოცე მუხლის თანახმად 22 აგვისტო უქმე დღეა. Ამ დღეს აღსანიშნავად ყველა მართლმადიდებლურ ტაძარში საზეიმო წირვა-ლოცვა აღევლინება. ქრისტიანულ სამყაროში ყოვლადწმინდა სამების შემდეგ ღვთისმშობელი მარიამი იდიდება. უდიდესი დღესასწაულებიდან სამი ღვთისმშობლის შობა მიძინება და ყოვლადწმინდა მარიამის ტაძრად მიყვანება უშუალოდ ღვთისმშობლისადმია მიძღვნილი. მარიამობის მარხვა ორკვირიანია წელს ის 14 აგვისტოს დაიწყო და დღეს 28 აგვისტოს გამხსნილდა. ეს საქართველოს უროცავ დღევანდელ დღეს წირვაზე ყოველთვის ვერ დავდივარ, მაგრამ ეს დღე ისეთია, რომ ვერ გამავტოვებ. მარიამობას ვულოცავ თელავის მოსახლეობას. მარიამ ღვთისმშობელი იყოს მფარველი ყველას ოჯახების. წინსვლა ჰქონდეთ. საქართველოს უსურებთ სიკეთესა, სიხარულსა, გამარჯვებას. Როგორც ქრისტიან მართ ყველა ქრისტიან მართმადიდებლისთვის ღვთისმშობლის წილხე ხვედრი ქვეყანაა და მისი მადლი გადმოცემის ესე მიჭირს ხოლმე. Ну ისეთი რაღაც არის, რომ ეს ცული ამის გადმოცემა რა, ესე რაღაც. ყველა სულოცავ ამ ბრწყინვალე დღესასწაულს, რა ვიცი, საქართველოს და მთელი მსოფლიოს მფარველი ყოფილიყოს წმინდა მარიამი.